ძაღლმა სხეულის მოძრაობით თქვენი მითითებების ამოცნობა ისწავლა უკვე მზადაა შემდეგი ეტაპისთვის. ამ ეტაპზე მისი ყურადღების მიქცევა მხოლოდ სიტყვიერი მითითებით უნდა სცადოთ, მაგრამ სანამ ვარჯიშს დაიწყებთ, სასუსნავი აუცილებლად მოიმარაგეთ. წარმოთქვით მისი სახელი და მხოლოდ მაშინ დააჯილდოვეთ, როცა თვალით კონტაქტს დაამყარებთ. შემდეგი ეტაპი შედარებით რთულია, რადგან ძაღლის ყურადღება მხოლოდ თქვენმა ხმამ და არა სასუსნავმა უნდა მიიპყროს. სიტყვიერი მითითებისას ჯილდო სხვა მიმართულებით დაიჭირეთ. თუ ძაღლი თქვენსკენ გამოიხედავს, შეთვალეთ, რომ წარმატებას მიაღწიეთ, მაგრამ არ უნდა მოდუნდეთ და იგივე მოქმედება რამდენჯერმე უნდა გაიმეოროთ.